პატრიარქმა ტყუილად კი არ თქვა, რომ ლოგიკა ასწავლეთ სკოლაში. ლოგიკური აზროვნების უნარი რო ექნება ჩვენს ახალგაზრდობას, იმ სისულელეებს, რასაც აკეთებს და იმ ტროპას აღარ გააკეთებს. სულ ცოტა მათი ნაწილი მაინც. ჩვენი საქმეა და სიყვარულის საქმეა. პირში გითხრათ, მოყვარის პირში ამხილეო. თქვენი ნებაა, თქვენ ხო გათამამებული ყავხართ იქიდან, სულ სწავლებებით, რომ შენი ნებაა, შენი სივრცეა და მიეთი მოეთი, ანუ ყველაფრის უფლება გაქვს, რა, აიწყვიტეო, რამას გეუბნებიან, ნუ თუ ამასაც ვერ ხვდები. და როგორ არის შენი ნება იყო სოდომიტი მაგალითად, იყო სამშობლოს გამყიდველი და არც მალავდი ამას. კეთილი, დარჩი შენ სივრცეში თუ ასე მოგწონს და შენს ნებაზე. და რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი თავი და სხვას ნუ ღარ გადააბრალებ. ნურც ხელისუფლებას, ნურც ეკლესიას, ნურც ცალკეულ პირებს და ასე შემდეგ. მხოლოდ შენი მიზეზით მოხდება ეს. ჩვენ კი არა მარტო, ღმერთიც გცემს პატივს შენს თავისუფალ ნებას. მაგრამ სე პატივი არ ნიშნავს, რომ გაიზიარო მისი შეხედულება. გამიგეთ საკვები, ეს ხშირად ერევათ ერთმანეთში.